Salmebit, როგორც ხედავთ, ნაციონალებმა 9 წლის განმავლობაში ილუზიაში აცხოვრეს საზოგადოება. ეხლა ვლაპარაკობთ უკრაინაში რაც ხდება. მე დემოკრატია ცალმხრივი არ მესმის. თუ ჩვენ დავგმობთ, თან ლაპარაკობენ ვინ? ნაციონალები ლაპარაკობენ. თუ ჩვენ დავგმობთ 7 ნოემბერს 26 მაისს რაზეა ლაპარაკი? გიორგი ბარამიძე ჩემს მეგობარზე ლუკა კურტანიძეზე ლაპარაკობს. თითქოს ის ადამიანებს გატყავებით ემუქრებაო. სიძულვილის ენით ელაპარაკება. ეს ის ბარამიძეა, რომელმაც ამ რამოდენიმე ხნის წინ ტელევიზიით აღიარა, როგორ დაესხა თავს 1500 ჯარისკაცით და 12 ვერტფრენით აფრასიძეების ოჯახს. ბავშვებს თვალწინ მოუკლა ბიძა და ბაბუა, შებილწეს საფლავები, გაატყავეს ადამიანები. ყველაზე მთავარი რაც იყო, თელ საქართველოს ამცნეს კალაძის ძმა და უამრავი გატაცებული ადამიანების და გარდაცვლილების ვითომ სასაფლაო აღმოაჩინეს. ამით მათ მიზანმიმართულად უნდათ შეეძულებინათ მათი აზრით სვანეთი საქართველოსთვის. შემდეგ ოპერაცია გაამართლეს ასე. ჩვენ სვანები დავაშინეთ და დავაჩმორეთო. თქვენი თავი და თქვენი ოჯახები დააჩმორეთ და არასვანეთი. მე მოუწოდებ შინაგან საქმეთა მინისტრს ხშირად ჩაატაროს რეიდები, ისევ და ისევ დამნაშავე ნაციონალების დასაცავად. სადმე არ გადაგეყარონ ნამუსახდილი დაჩმორებული ადამიანები და არ იხმარონ თქვენი სიმბოლო ცოცხი და დუბინკა. გიორგი ბარამიძე თვითონ ითხოვს დამკითხეთო. ამიტომ მოუწოდებ სამართალდამცავ ორგანოებს აღსდგეს სამართლიანობა და გამოიძიონ ყველა დეტალი. ისე ცნობისთვის აფრასიძეების ოჯახიდან ვინც იყო დასაპატიმრებელი, თავისუფლად დააპატიმრებდა ერთი ადამიანი. გიორგი ბარამიძეს გულწრფელად მინდა უთხრა. მე ჩემს კუთხეს ძალიან კარგად ვიცნობ. ნუბლატაობ შეჩმორო. ძალიან გთხოვთ გამორთეთ მიკროფონი. გამორთეთ მიკროფონი. სიწყნარე. შესვენება 15 წუთით.